დაახლოებით 1 წელია, რაც სოციალურ ქსელებში გამოჩდით და ვართ აქტიურები და ბუნებრივია ვერ გამორჩებით ისეთ მნიშვნელოვან მოვლენებს, რომელიც დღეს ქვეყანაში ხდება. ჩვენი აქტიურობა არამხოლოდ ვიდეოების ჩაწერით გამოიხატება, თუმცა ამაზე ახლა არ ვისაუბრებთ, ვისაუბრებთ ჩვენს პოზიციაზე. ვემიჯნებით ყველანაირ ძალადობას, ვემიჯნებით ყველა იმ ნაბიჯს, რომელიც ჩვენ ქვეყანას დააშორებს ცივილურ სამყაროს და მიახლოებს იმ სამყაროს, რომელიც არის ჩვენი გამოკვეთილი მტერი და ალბათ არ არის აქ ზედმეტი ხაზგასმა საჭირო, იმის, რომ ეს არის რუსეთი. არაფერი ისეთი ამ ქვეყანას არ სჭირდება, რაც მას ავნებს არა რუსულ კანონს. ნამდვილად არა რუსულ კანონს. ჩვენ ვართ იმის მომხრე, რომ საქართველომ გააგრძელოს სვლა ევროპისკენ. ძალიან სამწუხაროა, რომ მე მაგალითად მინდა გითხრათ, რომ ბევრს გაუკვირდება ალბათ, რამდენი წლის არისო, 99 წელს ვიდექი რუსთაველზე და ზუსტად რუსეთს ვებზოდით მაშინაც და დღესაც იგივე გვიწევს და ეს არის საშინელება და ჩვენ არ გვინდა რუსული არაფერი, რუსეთი ოკუპანტია, არა რუსულ კანონს და წინ ევროპისკენ. ეს არის ჩვენი შვედური მაგიდის პოზიცია.